უკრაინაში რუსული აგრესია გრძელდება, საოკუპაციო ძალებმა ცეცხლი ისევ ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის მიმართულებით გახსნეს, რის შედეგადაც ობიექტის ელექტროენერგიით მომარაგების ბოლო ხაზი დაზიანდა. Სადგურზე ავტომატურ რეჟიმში ჩაერთო დიზელ გენერატორების სისტემა, თუმცა დიზელის მარაგი სავარაუდოდ 10 დღეში ამოიწურება. ომის 227 დღე, ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. Zaporozhyes atomuri elektrosadguri isev saagangebo rejimshi mushaobs. Rusetis mier gaxsnilma tsetskhma obyektis elektroenergiit momaragebis bolo khazits daaziana. Mis gamot sadgurs elektroenergia agar miezodeba. Ukrainuli sakhamtsipo kompaniya Energoatomis tsnobit sadgurze avtomatur rejimshi chaerto dizel generatorebis sistema, tumtsa imasats atsxadebe rom dizelis arsebuli maragebi am rejimshi mushaobisas 10 dgheshi amoizureba. Რუსული აგრესიის ფონზე უკრაინაში რუსი ოკუპანტებისგან გათავისუფლებული ტერიტორიების ფართობი იზრდება. ხერსონის ოლქის სოფელი ბალშაია ალექსანდროვკა ერთ-ერთი ბოლო დასახლებაა, სადაც ოკუპანტების გადევნის შემდეგ უკრაინული დროშა აღიმართა. მასთან ერთად უკრაინულმა არმიამ კონტროლი ხერსონის ჩრდილოეთ მდებარე 6 და ბერისლავის რაიონში მდებარე 61 დასახლებაზე დაიბრუნა. ჩვენმა მეუბრებმა რუსული ფსევდო რეფერენდუმისგან ჩვენი სახელმწიფოს აღმოსავლეთში 766 კვადრატული კილომეტრი და 29 დასახლებული პუნქტი, მათ შორის 6 ლუგანსკის ოლქში გაათავისუფლეს. უკრაინის შეტევითი ოპერაციის დასაწყისიდან უკვე 2494 კვადრატული კილომეტრი და 96 დასახლებული პუნქტია გაათავისუფლებული. ოკუპირებული ტერიტორიების გათავისუფლება და ოკუპანტების გადევნა უკრაინის უმთავრესი მიზანია. ამის შესახებ განცხადება ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა დენის შმიგელმა კიდევ ერთხელ გააკეთა და აღნიშნა, რომ კიევი გაყინულ კონფლიქტს არ დაუშვებს. არანაირი გაყინული კონფლიქტი არ იქნება. ჩვენ განწყობილი ვართ 1991 წლის მდგომარეობით საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში ყველა ჩვენი ტერიტორიის გათავისუფლებისთვის. რუსული არმია სრულიად დემოტივირებულია. რუსჯარისკაცებს არ ესმით საკუთარი სიცოცხლე, რატომ უნდა შესწირონ ერთი ადამიანის სურვილებს, გაუგებარ სურვილებს. საგანგებო გზავნილით რუს ოფიცრებსა და სამხედრო მეთაურებს უკრაინის თავდაცვის მინისტრმა მიმართა. ოლექსი რეზნიკოვის თქმით, ადამიანებთან, რომლებიც ჯერ კიდევ ხელმძღვანელობენ რუსეთს, უკვე აღარავინ უსაუბრებს. მინისტრი რუს სამხედროებს უსაფრთხოებასა და სამართლიანობას პირდება, თუ კი ისინი უარს იტყვიან ომზე. ვინ წარადგენს რუსეთ შესაძლო მოლაპარაკებებზე მომავალში? მე გეტყვით, ისინი ვინც თქვენ უკვე მოგატყუათ, იმზადება ყველაფერში, დამნაშავეთ თქვენ გამოგაცხადოთ, რადგან ახლა საკითხი ასე დგას: ან ისინი, ან თქვენ, და თქვენ იცით, რომ ეს სიმართლეა. რუსეთის ხელმძღვანელობამ რუსი სამხედროების სიკვდილისთვის გასწირა, ხოლო პრეზიდენტი პუტინი ბუნკერში იმალება და დარტყმას საკუთარ თავზე არიღებს. მას ეშინია თქვენი ზიზღის და სამართლიანი რისხვის. ოკუპანტებისგან გათავისუფლებულ ტერიტორიებზე უკრაინელი სამხედროები მასობრივ სამარხებს ისევ პოულობენ. ეს დონეცკის ოლქის სტრატეგიული ქალაქი ლიმანია. იქ აღმოჩენილ მასობრივ სასაფლაოზე ექსომაციის პროცესი უკვე დაიწყო. ოლქის გუბერნატორის პაველ კირილენკოს ცნობით, სამარხში აღმოჩენილი ცხედრების რაოდენობა ჯერ უცნობია. ადგილობრივი პოლიციის მონაცემებით კი ამ დროისთვის 180 ცხედარია ნაპოვნი.